მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რეზიუმე, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინც გვისმენს FM 103.9-ზე, რადიო პალიტრის ეთერით და ასევე მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, ვინც გვიყურებს ტელეკომპანია პალიტრი ნიუსის ეთერით. დღეს პარასკევია, ჩემთან ერთად არის დათო ზურაბიშვილი, რომელსაც ასევე მივესალმებით, გამარჯობა დათო. მოგესალმები მერაბ, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს, ჩვენს მსმენელებს. ხო, ამ კვირაში ბევრი რამ მოხდა. ბევრი რამ არის სასაუბრო, მაგრამ დავიწყოთ პაპუაშვილის ბოლო განცხადება მინდა წავიკითხო, რომელიც დღეს პრესკონფერენციაზე გააკეთა. ბოლო დღეები ისინი ცდილობენ გააправონ, ეს კარგი ის არის ჟარგონი კი არის თქვა. აი, რასაც აკეთებენ, ზუსტად შეეფერება მაგას რა. მაგრამ ამ გაправებას მე მგონი ქართულის ტერმინი არ აქვს შესაძლოა. არც უნდა კონდეს არასდროს კარგი. ხო, ამიტომ რადგან არ არის იყოს ეს სიტყვა, თავის გადაწყვეტილება იმიგრანტების თვის ხმის ჩამორთმევის შესახებ. ხო, წარმოიდგინე უცნაური რაღაცა არის, რომ კი არის ბევრი ემიგრანტი წასული მილიონამდე და რაღაცა, მაგრამ სულ 30,000 ადამიანი მიდის არჩევნებზე ხოლმე, მეტი ანუ ბოლო არჩევნებზე 15,000 იყო ბოლო არჩევნებზე. რაღაცა ესე მივიდა, მეტი არა და გასაგებია რომ იქ უმეტესობა ოპოზიციას მისცა ხმა, მაგრამ და წინა არჩევნებზე კიდევ მაგდენიც არის. ხო, მაგდენიც არის, ხა რაღაც განსაკუთრებული მობილიზება იყო და ანუ ყველას გაუჩნდა კითხვა, რომ ეხლა ამ 30,000 ხმის გამო რატო გადაწყვიტეს, რომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო და პიარულად წამგებიანია. ხო, ეხლა ის ადამიანი, ის ემიგრანტსაც კი ეწყინებოდა, ვინც არ დადის არჩევნებზე. დარწმუნებულობა. ეხლა შეიძლება ამათ იფიქრეს, რომ ეხლა დანარჩენი არ დადისო და არ ეწყინებათ, ისედაც არ მიდისო და ექნება თუ რა ხმაო, მაგრამ ეგ დამოკიდებულება არის. შენ როგორ შენ და ხო, შეიძლება არ მიდიხარ არჩევნებზე, მაგრამ სახელმწიფო რო გეუბნება, რომ კეთილინები აქ ჩამოდი, თორემ მანდ არ მიგაცემინებ ხმასო. ფაქტობრივად გართოვებს ამ თხრის უნდა, იმიტომ რომ ვერ ჩამოხვალ, ხო? ეხლა ზოგი არალეგალურად არის იქ საერთოდ და ბუნებრივია დარწმუნებული იმათაც ეწყინებოდათ და ეს კითხვა კი ჩნდება, რომ რატომ აიტკივეს ეს 30,000 ხმის გამო, რა თუნდოდათ ეხლა ამის გაკეთება და მე დღეს წავიკითხე ეხლა შალვა პაპუაშვილის გაправება, როგორც თქვით, თილით წეღან ამ ამბის, როგორც ცდილობენ, რომ ახასნაირად მასკნას, იმიტომ მიხნო, რომ პიარულად წააგეს ეს თემა და რას ამბობს? საზღვარგარეთ ყოფი ჩვენი მოქალაქეები, ამბობს პაპუაშვილი, იმყოფებიან უცხო იურისდიქციაში. სადაც საქართველოს სახელმწიფო მათ ვერ იცავს. მათ შორის საარჩევნო უფლებების მხრივ. სულ უფრო იმატებს მსოფლიოში არჩევნებში ჩარევის ფაქტები. უპირველესად ჩვენ ნახეთ ეს, როდესაც 2020 წელს ჩვენს არჩევნებში ევროკავშირის ქვეყნების წარმომადგენლები უხეშად პირდაპირ ჩაერიდნენ იმისთვის, რომ დაედოთ მათთვის სასურველი საარჩევნო შედეგი. არაფერს არ მოერიდნენ. პირდაპირ მათ შორის ევროკავშირის ელჩი ჩაერთო ოცნების წინააღმდეგ კამპანიაში. აგერ აქ ანუ ოცნების ელჩი რო აკრიტიკებდა ოცნებას. ეს უნდა ოცნების წინააღმდეგ იყო კამპანიაში ჩართულიო რა. არაფერს ახო ოცნების წინააღმდეგ კამპანიაში. აგერ აქ მიტინგებს მართავდნენ უცხო ქვეყნის მინისტრები. ჩვენ ახლა როგორ ვანდოთ მათ, რომ მათ ქვეყანაში ჩვენს მოქალაქეებზე არ ექნებათ ზეწოლა. გავლენა რომ მათთვის სასურველი შედეგი დადონ. აუ ნახეთ რაზე საუბარი, რომ იქ ძალით მიაცემინებენ ხმას ოპოზიციისთვის. მიხაილ როთი, რომელიც გახსნათ გერმანიის ხელისუფლების წარმომადგენელი 2024 წლის არჩევნების წინ პირადად გერმანიაში, ბერლინში ჩაწერა ვიდეო. ბერლინში ჩართული იყო ამორჩევლების მობილიზება ზეწოლით. ზეწოლა როდის გადახორციელა მიხეილ ვიდეო და მოწოდება ყველამ შეიძლება ჩაწეროს, ხო? მოდით არჩევნებზე ან იმას მიეცი ხმა, ან ამას მიეცი. ეხლა მოწოდება და ზეწოლა ერთ სხვა რამეა. მე აგძელებს. აბა კაი დედმამიშვილი ხარ და გერმანიის ხელისუფლების წარმომადგენელი რო გეუბნება, მოდი და ოცნების წინააღმდეგ მიეცი ხმა, კაი დედმამიშვილი ხარ, მე იქ ყოფი საქართველოს მოქალაქე და არ დაუჯერო გერმანიის ხელისუფლების წარმომადგენელს. ანუ მიხეილ როთი, რატო არ მივიდნენ მაშინ? გერმანიაში ასე ცოტა ემიგრანტი ცხოვრობს, ძალიან ბევრი ემიგრანტი ცხოვრობს, მაგრამ უმეტესობა საერთოდ არ მივიდა არჩევნებზე. თუ ეხლა მიხეილ როთის ნათქვამიზე ასეთი ის რა ქვია, გული გაუსკდებოდათ ემიგრანტებს. ანუ რო შევაჯამოთ, ეხლა წარმოიდგინეთ რა იმას ავითარებენ ვერსიას, რომ უცხო ქვეყნებში რადგან ცხოვრობენ, უცხო ქვეყნები მოინდომებენ, მოახდენენ ზეწოლას და მიაცემენ ხმას. მე მგონი რომ ივანიშვილი ეს აქინო ჩანს, რომ სერიოზულად ფიქრობს ამ არჩევნებზე კი იყოს, აი აქ არის პასუხი, რატო აიტკივეს ეს თავი 30,000 ადამიანის გამო. სიამოვნებაში ისინი რას ფიქრობენ? რომ ეხა კი მოვიდა 30,000, მაგრამ ხო არის 400,000 მინიმუმ ევროპაში. ну დაარჩე 400,000 ვითომ რუსეთში. სტეიტი მორეკავს ყველას და დააყავებს. ძალით მოიყვანს. ანუ ეხლა კი მოვიდა 30,000, იმიტომ რომ არ იყო ჩართული იქაურდის ხელისუფლება და ხვალო გადაწყვიტოს გერმანიის ხელისუფლება საფრანგეთს შეთანხმდნენ პირი შეკრა. რომ მოდი ეხლა გერმანია მთელი ევროპა
შეთანხმდეს, რომ აქ ვინც არის იტალია საბერძნეთის ხელისუფლება, რომ ვინც არის ქართველი ემიგრანტები, ყველას ჩამოუვაროთ, შევაშინოთ და გავყაროთ არჩევნებზე. რომ მოვიდეს 400,000 მერე რა ხდება? და მე რა მეინტერესებს, იცი მაგ ლოგიკით. მე გეთანხმები აბსოლუტურად ამის ჯერა ივანიშვილი. რაღაცებს გავს პარანოიას აქ ადგილი, იმიტომ რომ არანაირი ლოგიკით ეს არ იხსნება. აი არანაირით აბსოლუტურად სადღაც წავიკითხე ასეთი აზრიც იყო, რომ ალბათ რუსეთის ის არის დავალება ასეთი, რომ ყველა ეს ემიგრაციის ხმები გამორიცხოსო და მაგრამ ეხლა არ მგონია რუსეთის დუმა იმით იყოს ახლა და არა, იმიტომ რომ მოლდოვაში წააგო. მოლდოვაში წააგო, მაგრამ ძალებმა ემიგრაციის ხარჯზე. საქართველოში რომ არ არის 30,000-ზე მეტი არ მოდის და 35,000-ზე მეტი როგორმე ხა იქ რუსეთში ეწოდინებათ რა. ანუ აქ რომ ემიგრანტების ხმები ვერ ახდენს. მაგრამ მე რომ მოინდომონ. სამ მოინდომოს გამტარუნარიანობა აქ იბუბას. შეუძლებელია 35,000 იყოს სულ და რიგები იდგა. არ გახსნის ეს უბანს და უბანი ხელისუფლება უნდა გახსნას იქ deep state ვერ გახსნის საარჩევნო უბანს ჩვენს მაგივრად მაგრამ უარეს ვეტყვი ხომ შეიძლება deep state-მა გააკეთოს ორგანიზება და ჩამოიყვანოს აქ თვითმფრინავებით ჩარტერული რეისებით ამდენი ხალხი მაგის საშუალება ხო აქვს აი ამის საშუალება უფრო არა აქვს ვიდრე ის რომ იქ უბანი გახსნას დამატებითი ანუ ლოგიკა არ არის აქ ეს არის პარანოია ცარიელი შეურაცხყოფა რა თქმა უნდა ემიგრანტების მაგრამ თავისთავად ეხა მე მგონია, მე ასე მგონია, მაინც რომ ეს პაპუაშვილი, კობახიძის ეგრეთ წოდებულ გაправებას როცა იწყებენ და ასეთი ჟინით აправებენ, აი ამ აბსოლუტურად სრულიად წარმოუდგენელ გადაწყვეტილებას, აშკარად ბიძინა ივანიშვილისგან მოდის ეს პირადად ბიძინას იდეა. ეს არ არის რაღაცაზე მოფიქრებული კობახიძეს, რომ აი მოდი ბატონო ბიძინა, ასე ვქნათ, არა, აშკარად მისგან მოდის, დაინახა რაღაცა საფრთხე, ეგ ხალხი არჩევნებში ჩვენ ხარს არ გვიჭერს იქ ისინი რაღაცა deep state აყალბებს არჩევნების შედეგებს და ამიტომ გავაკეთებინებთ. სხვადასხვა ეს როგორც კი გამოცხადდა შეგიძლიათ ნახოთ ჩემ Facebook სტატუსი ძალიან მალე მე თვითონ დავწერე რომ მალე იტყვიან მეთქი რომ deep state აყალბებს იქ არჩევნებს და ჩვენ ვერ ვიცავთ ჩვენს მოქალაქეებს. იმიტომ რომ ეს ჯდება მათ ლოგიკაში როგორც ისინი წარმოაჩენენ დასავლეთს ევროკავშირს შალვა პაპუაშვილის მწინანდელი გამოსვლა ტელეკომპანია იბეჭი ვინც ნახა მე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემიძლია ვთქვა რომ ეს ისტორიული გამოსვლა იყო რომელიც აი თაობიდან თაობას გადაეცემა და შვილიშვილების თაობა რო იქნება აი იმათთვის იქნება სამაგალითო რომ აი სანამდე შეიძლება დაეცეს ადამიანი სანამდე შეიძლება დავიდეს მისი ასე ვთქვათ უტიფრობა, ცილის წამება, ტყუილები და იყოს სახელმწიფოს უმაღლესი რანგის მოხელი ამ დროს. იმიტომ რომ რაც მან ილაპარაკა მაშინ ბრიუსელზე და ევროკავშირზე, ну აი ერთადერთი რა ანალოგიაც გამიჩნდა საბჭოთა კავშირის დროს იყო ასეთი აბონ ციციაშვილი იყო ესეთი პოლიტიკური მომხილველი, რომელიც ცოტა კომიკური ფიგურა იყო, იმ გაგებით და ყველას გვეცინებოდა, გამოდიოდა და განსაკუთრებით ერჩოდა ბრიტანეთს და ტეტჩერს. ერთხელ ისიც კი წამოწდა რაღაც ეს ყოლად გათახსირებული დედაკაცივეს. მარგარეტ ტეტჩერს. აი ეს ვახსენდებოდა ერთად აი საბჭოთა პროპაგანდა რომ აგინებდა მთლიანად ამ ამერიკის იმპერიალიზმს და ბრიტანულ რაღაც კაპიტალიზმს და ასე შემდეგ. ოღონდ ახლა ისინი ის სასაცილოც არ ყოფნიდა არავის უკვე. ისეთი ეპოქა იყო სერიოზულად არავინ არ იღებდა ახლა. ყველა ვიცოდით რომ ახლა აბონა გამოვიდა, ახლა დაიწყება რეიგანის დეცკინება და მას ეკუთვნის ეს ცნობილი ფრაზა რომ რეიგანს დაავიწყდა ქართული ანდაზაოს. რაც მოგივა დავითაო, ყველა შეიძლება დავითაო და მე არ ვიცი შალვა პაპუაშვილს რა ანდაზები ახსოვს და რა სიტყვა თქვები ხალხური, მაგრამ ის რომ აი ასეთი კავეშებული დასავლური პროპაგანდა, რომელიც ფლაგმანი ანტიდასავლური ხო, უკაცრავ ფლაგმანია, თან პაპუაშვილი გახადეს ფლაგმანი მაგის. ანუ ადამიანი რომელიც თელ ცხოვრება მუშაობდა გერმანულ ფონდში, აი deep state-ს ეძახის ახლა, იქიდან გრანტებს გასცემდა და კაცმარი 2012 წელს ვისთვისა აქ ხმა მიცებული, ესეც საინტერესო იქნება ის. ყოველთვის იყო თბილად ძალიან მუნჯდარი, ყველა წინა ხელისუფლების დროსაც არაფერი პრობლემა მას არ ქონია. და ანუ კონტექსტი რა იყო პაპუაშვილის ამ გამოსვლის, რომ ნუ რადგან ფეხბურთელები გააკრიტიკეს ვიღაცეებმა, ეს გამოვიდა და ამათ რა უნდა თქვათ, რომ აი ჩვენ ვართ ერთადერთი გულშემატკივრები თურმე და თურმე კრიტიკა გულშემატკივრობის ნაწილი არ ყოფილა და რადგან გააკრიტიკეს, ამის გამო აიო
გადაწყვეტ ბრიუსელს ეგრე. ბრიუსელს ეგეთი ქართველები უნდა, რომელიც ერთმანეთს გვერდით არ უდგანან. აი წარმოიდგინეთ ეხლა რა ჟვაშია ბრიუსელი, აქ ვიღაცებმა ოპოზიციონერებმა იქნება თუ არაპოზიციონერებმა, ვიღაცებმა თამაშის გამო გააკრიტიკეს, ვიღაცებმა სიჩუმის გამო გააკრიტიკეს, წაგების გამო ვიღაცებმა რაღაც მამარდა პოსტი დაწერა იმის გამო გააკრიტიკეს, ამ შემთხვევაში გააკრიტიკეს, ხო? მაგრამ რა ჟვაში აქ ბრიუსელი, მაგრამ ესეც კი ბრიუსელს მიაწერა, რომ ბრიუსელს უნდა ასეთი ქართველები გამოზარდოს აქ რომ ერთმანეთს ვერ იტანენ და გვერდში არ უდგანონ და რაღაცა ნუ აი ეხლა ეროვნული ნაკრები ეხლა ამაზე პოზიცია საერთოდ არც გამომიტყოს ერთ-ერთი ის მინდა თქვა რომ მე საერთოდ სპორტის არ უყურებ პირდაპირ პროპორციულად არ უყურებ კი არა ასეც არის მთელ სოფლიოში ანუ ქვეყნის დემოკრატიულობა მაინც და მაინც არ ნიშნავს იმას რომ კარგი საფეხბურთო ნაკრები ეყოლება ასევე ცუდი მთავრობა და ცუდი ხელისუფლება და ტირანული და დიქტატორული ხელისუფლების არ ნიშნავს რომ არ ეყოლება კარგი შეიძლება ძალიან მაგარი ნაკრები ყავდეს მაგალითად 1970 წლის ბრაზილია პელე რო თამაშობდა და ქვია კარლოს ალბერტო და კერსონი და ესეთ ლეგენდა ფეხბურთელები და სოფლიო ჩემპიონები რო გახდნენ ხუნდა იყო მაშინ ბრაზილიაში და საერთოდ აკრძალული იყო პოლიტიკური პარტიები აქ ბიზნეს ივანიშვილის არ იყოს ყველა პარტია აკრძალეს მაგრამ ბრაზილიაში ხა ბრაზილიაში ფეხბურთი როგორ უყვარდა რას ნიშნავს ვიცით ხო მაგრამ გუნდი ყავდა სოფლიოში საუკეთესო იგივე იყო არგენტინა 1978 წელს სოფლიო ჩემპიონი გახდა მაშინაც ხუნდა იყო არგენტინაში და დიქტატურა იყო და ძალიან დიდი პროპაგანდა ჰქონდა ხელისუფლებას აი როგორც ახლა ალბათ აქვს ატეხილი იქ ფეხბურთელებსაც ცდილობდნენ კლიპებში თავიანთებაში გამოიყვანათ რეკლამაში და ასე შემდეგ ეს ხდება ეს ასეა არ მიდის პირდაპირ პროპორციულად შეიძლება რომ ვერ თამაშობს ახლა ნაკრები აბას მე ყველაზე ნაკლებად ამაში პოლიტიკაა დაბნაშავი მეორე სხვა მესვლა რა ვარ აქტუალებული ჩვენი ფეხბურთელების რაღაც სამოქალაქო პოზიციიდან ამდვილად არ მომწონს პირდაპირ ვიტყვი მათი სამოქალაქო პოზიცია და ეს დუბილი მირჩევნია რომ მათ ეს გამოეხადათ მაგრამ არ გამიგვირდება იმიტომ რომ ტრადიციულად ჩვენთან მხოლოდ გამონაკლისები იყვნენ სპორტულ სამყაროში ადამიანები და არიან ეხაც ასეთი გამონაკლისები თქვა ცინცაძე გიორგი და სხვები კიდე რამდენიმე თქვა შოთარველაძე შეგვიძლია აღნიშნოთ რომელიც ამოთქვამს თავის მოსაზრებას შეიძლება ისე რადიკალურად არა მაგრამ ძალიან ცალსახად და მკაფიოდ როდესაც ხელისუფლება გადაცდება რაღაც ზღვას და ძალადობს ადამიანებს ეს სწორი პოზიციაა და ყოველთვის მივესალმები მაგრამ ამის გამო რა თქმა უნდა მე არ შევწყვეტ ნაკლების გულშემატკივრებას და მატყურებას ეხლა და თქვა რომ ფეხბურთი აღარ მაინტერესებს იმიტომ რომ რაღაცა იქ ვიღაცამ რაღაცა არ თქვა რასაკვირველია მაინც უგულშემატკივრეთ იმიტომ რომ სუნთლად რომ ასე თქვა აი რომ თქვა ეხლა დიდო სამხარაძის მსგავსი კონცეფტით იყვნენ არ არის ასე ნამდვილად მაგრამ დაკომპლექტებული ჩვენი ნაკრები ის მაინც საქართველოს ნაკრებია და მათი წარმატება პირველ რიგში ქვეყნის წარმატება არა ხელისუფლების არამედ ქვეყნის წარმატება ეს ყოველთვის ასეა და ასე იქნება ყველა დროში არ აქვს მნიშვნელობა ხელისუფლებაში ვინ არის ხო გასაგები აქვს სპორტი ასე აქ ეხა რო ცდილობ ესე რა ცდილობენ იცი რომ მიიწერონ რომ აი მარტო თვითონ არიან ნაკრების გულშემატკივარი და მე მარტივ რამეს ვკითხულობ ხო სად გინახავთ გულშემატკივარი რომელ ქვეყანაში რომელიც წაგების დროს ნაკრებს არ აკრიტიკებს ბრაზილიაში გადაწყვიტეს იგივე ბრაზილიაში შეიძლება სახლის გადასაწყვეტად მიუვარდნენ ხო ამათ გადაწყვიტეს რომ რადგან გააკრიტიკეს ნაკრები ამის გამო თუნდაც გულშემატკივრები არ არიან არასრულელია ხომაგობა და კრიტიკა ერთმანეთს საერთოდ არ გამორიცხავს დაწო ყველა ვიცით სოფლიოში სხვა მაგალითები ფანები რა საკუთარ გუნდს რომ მიუვარდნენ და რა ვიცი თელი ამბებია ხო როცა გუნდი ვერ თამაშობს არ თამაშობს ანუ ხანობა და გულშემატკივრობა სულად არ გამორჩას კრიტიკას პირიქით არის ეგ ხო იმიტომ აკრიტიკებს ეს ხალხი რომ ზოგს უნდა რომ უკეთ ითამაშოს ზოგს უნდა რომ უკეთესი მოქალაქეები იყვნენ და აქ იმაზე კი არ არის საუბარი რომ ხალხი მოუწოდებს რაღაც პოლიტიკური პოზიცია გამოხატონ და მთავრობის გადადგომა მოითხოვონ აქ იმაზეა საუბარი რომ 21 წლის მათი კომაგიზის ციხეში ეს გიორგი გორგაძე ეს ცნობილი ფოტო რომელიც ბავშვი 20 წლის იყო რომ დაიჭირეს რომელიც ნაკრების თავგადაკრული კომაგი იყო და აი აქ თამაშზე ეხა თამაში რო იყო ესპანეთთან ერთ-ერთი ადამიანი მივიდა პლაკატით სადაც ეწერა რომ ცალმხრივი კომაგი ასე ეწერა და ამ ბიჭის სურათი ქონდა იმიტომ რომ ცალმხრივი კომაგი არის აღმოჩნდა ეს ბიჭი კომაგობდა ნაკრებს და ნაკრების წევრებმა ხმა არ მოიღეს მის დაბადებას ანუ საუბარი არის რომ პატიმრებს მაინც გამოუცხადონ სოლიდარობა ხო ეს პატიმრებს სოლიდარობა გამოუცხადა ხელისუფლებიდან როგორ იქნება ახული ვიცი გავიგე მაგრამ ნუ ახლა მაგის თუ გეშინია რა ვიცი ახლა მე ხო ამბობ რომ არ ამგონია რომ ახლა კვარაცხელიაზე რამე გავლენა ქონდეს ამ ხელისუფლებას შეძლოს ამ ხელისუფლება რამე გავლენა მოახდინოს ხო ახლა
გამოვიდეს და თქვას რომ აღარ გამოვიძახებ ნაკრებში ხო კვარაცხელი როგორ არ უნდა გამოიძახო ნაკრებში ეს ის ეგასე არ მოხდება მე არ ველი უბრალოდ ამ სპორტსმენებისგან დიდ სამოქალაქო რაღაც გმირობას იმიტომ რომ ნუ ტრადიციულად ასეა ჩვენთან რაც თავი მახსოვს რაც მე თავი მახსოვს როგორც წესი თითოეულ რა გამონაკლისებს თუ არ ჩათვლით სპორტული სამყარო ყოველთვის არის მეტნაკლებად ხო და მინდა რომ შეიცვალოს იმიტომ რომ მათ დიდი ძალა აქვს მინდა მეც მათ სიტყვას დიდი ძალა აქვს ეხლა აი მზია ამ ღობელისთვის დაეჭირავთ ხარი ამ ბავშვებისთვის რომ დაეჭირავთ ხარი მარემაში ქუჩაშიც გამოვიდოდა კაც მაგდეს თუ ისამ მაგას არ თხოვს არა ქუჩაში როგორ არ თხოვს ახლა კაც მაგასაც თხოვე ზოგიერთები მაგრამ მე არ მიყვის ეს პოზიცია მე კი არ ვიცი რომ მომწონს არ მომწონს პირიქით მე მივესალმებოდი რომ გამოეხატათ მაგრამ არ გამოხატავენ არ გამოხატავენ რა ვქნათ ახლა მაგრამ ახე როგორ რაღაცა არის როცა გამოხატეს თავის დროზე ხო ბუდულ და ქოჩორამ თავს დაესხნენ პირიქით ხელისუფლების ტროლები შეუსიეს ხელისუფლების ტროლები ალანძღინეს ეს ხალხი ესეთი გააჩუმეს მე იქ როგორ ჩანს ეხა ზეწოლების მოახდინეს დაუწყეს ხო ხტები როგორ იციან შეყვანა რომ ეხა გუნჩი ნუ შემოიტანთ დისონანს მოდი ყველა გავჩუმდეთ პოლიტიკაზე აღარ ვილაპარაკოთ და გააჩუმეს ეს ბიჭები და მე თვითონ რაქნეს იცი 4 ფეხბურთელი საარჩევნო კლიპში გადაიღეს 20. იცი ახლა ამათ თუ ეუბნები რა ქვია რომ პოლიტიკას და ფეხბურთს უგარევენ ერთმანეთს დამასრულებელი ველაპარაკებით ამ ხელისუფლებაზე დამასრულებელი რაცო დამასრულებელი ხალხს ველაპარაკები ამ შემთხვევაში ანუ მაყურებლებს ანუ ეს ადამიანები თუ შენ მეუბნები ხელისუფლება რო ხარო პოლიტიკაში უგარევთ ფეხბურთელებსო და იმას ნუ მოთხოვთო რომ აზრი გამოხატოსო შენ საარჩევნო კლიპში რატო იღებ ფეხბურთელებს ასეთი რამე არც მომხდარა მე ვერ ვიხსენებ ახლა ან ჩვენს ისტორიაში მიშასაც კი არ უკადრია ასეთი რამე რომ საარჩევნო კლიპში გადაიღოს ფეხბურთელები ანუ აი წარმოუდგენელი რამე გააკეთეს მოქმედ ფეხბურთელებს გადაიღეს საარჩევნო კლიპში წელს ზუსტად იგივე საკეთებდა არგენტინის გავიგე მე საქართველოს ვლაპარაკობ და ამას რო აკეთებ გაიგე ამას რო აკეთებ და მე მეუბნები რომ პოლიტიკაზე ლაპარაკობ ნუთხოვო ხო სადაური წესია ეს სადაური წესია და აკაური წესია რა იყო რა მოგივიდა ხა შენც კაცო არაფერი არ მომივიდა კაცო მე კი არ მიკვირს უბრალოდ ვცდილობ რომ მაყურებელს და რადიო მსმენელს აუხსნა პაპუაშვილის და სხვების ორმაგი სტანდარტები მაყურებელს რო აუხსნა მაგრამ აქ მე მინდა ერთ მომენტზე გავამახვილო ყურადღება რატომ არ გონია ეს მაინც და მაინც პროდუქტიული ასეთი იმიტომ რომ ჩვენთან მაინც ძალიან განსაკუთრებით საშუალო და უფროს თაობაში აი ჩემ თაობაში და უფრო ცოტა ქვევითაც საბჭოთა კავშირის გამოვლილი ხალხი ვართ ჩვენ ასე ვთქვათ. საბჭოთა მენტალობა, საბჭოთა კავშირის დროს შემუშავებული რაღაცა ეს დამოკიდებულებები და შეხედულებები ძალიან ძლიერია კიდევ. ის რომ ხელისუფლება არის მატყუარა და იტყუება და გვატყუებს, ეს ყოველდღიურობა იყო საბჭოთა ყოფაში. არავინ არ თხოვდა ხელისუფლებას სიმართლეს, იმიტომ რომ ნუ იცი რა ბრეჟნევი რო გამოდიოდა იქ შევარდნაზე თუნდაც ან ცეკას დივანი კი არა რაიკომის დივანი სადმე ოფიციალურ რაღაცა ტრიბუნაზე იქიდან მოდიოდა ტყუილების ნიაუარი ხო საერთაშორისო მდგომარეობის შეფასებას რო აკეთებდნენ ნუ რეებს იძახდნენ ხო წარმოგიდგენია მაშინ მაგრამ არ იღებდა ამას ეს ხალხი რომ ამას იღებდა ხალხი როგორც ჩვეულებრივ ამბავს დიდწილად ეს დაკონსერვებულია და ბევრშია ისევ ესა რომ ხელისუფლება რო იტყუება კი არ ჯერათ რომ იქ რაღაც deep state-ის რაღაც შავბნელი ხრიკების და იქ რომ რაღაც ბრიუსელში ერთი სული აქვს რაღაცა ქართველები როდის გადავშენდებით ეგეთი რაღაც ამის მართლა კი არ ჯერა დიდ ნაწილს მაგრამ მიაჩნიათ რომ ასეა საჭირო რახან ხელისუფლება ასე ლაპარაკობს ეტყობა მათი მიზნებისთვის ასეა საჭირო და რაღაცნაირად ამას სუბუქად უყურებენ იგივე ამ სპორტთან დამოკიდებულებაში კი შენ მოგიწოდებს რომ ნუ გამიჯნოს სპორტი და პოლიტიკა და კი ის ასევე შეეცდება რომ მაქსიმალურად გამოიყენოს ეს სპორტსმენების პოპულარობა საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის ეს ორმაგი მორალი ნორმა ამ ხელისუფლებისთვისაც და ნორმა იმ საბჭოთა ადამიანისთვისაც იმიტომ და ვილაპარაკოთ რომ აღარ იყოს ნორმა და კარგია რომ არ არის ახალ დაობაში ნაკლებად არის მაგრამ ამას რაღაცა ეს არის ნაგავი ჩვენ ცნობიერებაში რომელიც არის გამოსადენი აქედან იმიტომ რომ არ არის ნორმალური როცა ხელისუფლება გატყუებს ეს არ არის ნორმალური ეს არ უნდა იყოს აღქმული რომ ახლა ხელისუფლებაში აბარასიზამს აბა ბიზნესს გააკეთებს და წესიერად უნდა მოიქცეს და სიმართლე უნდა თქვას და მე რაღაცას საყვედროს მე თვითონ არ უნდა ბოლოს ვიკითხოთ ახლა ვისი ბრალია ის რომ ფეხბურთელებს მოუწიათ პოლიტიკაზე რაღაც პოსტების დადება და სტორების დადება და განცხადებების კეთება თავის დროზე ვისი ბრალია ერთადერთი ქართული ოცნების ბრალია ხო ახლა ჩვენ გვახსოვს ევროპის ჩემპიონატზე რო გავედით იმ დღეს მთელი ქვეყანა ერთიანი იყო მთელი ქვეყანა ბედნიერი იყო ფეხბურთელებს კი არა მე აღარ მინდოდა პოლიტიკაზე ლაპარაკი და წერა და ყველა
ყველა ერთიანი იყო, ყველა აღფრთოვანებული იყო, არავის აღარ აინტერესებდა პოლიტიკა და ამ დროს ორ დღეში გამოაგდეს ეს ისა რა ქვია, საკუთარი ნათქვამი სიტყვა უკან წაიღეს ასეთი რამ, რა ვიცი, ყველაზე როგორი საქციელია, ხო ხა, საკუთარი ნათქვამ სიტყვას რო უკან წაიღებ, ხო? თქვენს რო აღარ შემოვიტანთ რუს უკანოს მეორეჯერ რო გაიტანეს და ამ ევროპის ჩემპიონატზე გასვლიდან რამდენიმე დღეში უკან შემოაბრუნდეს ეს კანონი და ხალხი იძულებული გახდა იმის ვაგებად რომ გახარებულიყო და ევროპის ჩემპიონატს დალოდებოდა ქუჩაში გამოვარდნილიყო. და მერე გახდნენ ფეხბურთელებიც იძულებული რომ პოლიტიკაზე პოსტები ეწერათ. შესაბამისად ხელისუფლების ეს ქმედება რო არა ეს ფეხბურთელები ასეთ უხერხულ მდგომარეობაში ხوار აღმოჩნდებოდნენ, არა? ხო, მაგრამ ეს მე მაგაზე თავის დროზე თქვი კიდეც რომ მე ძალიან მეუცნაურა, როდესაც ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე გავედით, ბიძინა ივანიშვილის დუმილ, ეს მე იყო 30 მილიონები და რაღაც. მაშინ საერთოდ დუმილით შეხვდა ამას. ერთი ის მილოცვაც კი არ ყოფილა მისი მხრიდან. არ მიულოცავთ. რახან იმას არ მიულოცავს, მაინც ხმას არ გადაიჭრეს მაშინ ვენები. ნუ ზოგიერთება მიულოცეს, მაგრამ ისე რა და ბიძინა ივანიშვილს ერთ ხმა არ მოუღია ამაზე. ამ დროს ასეთი ამბავია მთელი საქართველოს ზეიმობს და ჩვენ და მე გითხრესო კობიაშვილს დაურეკა და მიულოცა. ხო, ეს გითხრეს. ხო, კობიაშვილს მიულოცავს ტელევიზორს. ხო, მაგრამ რა ურეკ რა ხდება? ბიძინა ივანიშვილის მთელი საშინაო პოლიტიკა რაზეა აგებული? კონფრონტაციაზე. კახლეჩვაზე, დეხუმანიზაციაზე პოლიტიკური ოპონენტის, ანუ რომ ესენი არიან უსამშობლოები, აგერ მოძბეს გვერდში არ უდგენან, აგერ სპორტსმენები ეზიზღებათ. ასაც შალვა ბაბუაშვილი თავის ამ ლეგენდარულ გამოსვლაში ძალიან სერიოზულად ჩამოთვალა ყველაფერი, ანუ ადამიანებად არ გთვლიან, საერთოდ არ გთვლიან არაფრად. და ესე უნდა იყო გახლეჩილი, დაპირისპირებული, დამუშავებული პროპაგანდა და გვეზიზღებოდეს ერთმანეთი. ერთმანეთს ვერ უნდა ვიტანდეთ და უნდა ვიყოთ ზადოთ ამის გამოუღადროთ ყელი ერთმანეთს. ამ პირობებშია ის კარგად, ამ პირობებში მართავს ქვეყანას. ასე მართავს. ეს არის მისი მეთოდიკა. და რა იყო ევროპის ჩემპიონატზე გასulis ამბავი, ესე იგი უცებ დაავიწყდა ყველას ნაცივინა, კოცივინა, ვინვის გულშემატკივრა და ყველა არის რაღაც ერთი სიხარულით გაერთიანებული. აი ეს ერთი სიხარულით გაერთიანება ამხელა მასის და გახსოვთ მაშინ ფეხბურთელები რო გამოვიდნენ იქ ქალაქში მთელი ქალაქი გარეთ იყო გამოსული და კობახიძე რო ავიდა ტრიბუნაზე გახსოვს რა რეაქცია იყო ისიც. ო კობახიძეს როგორ შეხვდნენ. აი ეს იმში დაინახა საფრთხე. ამაში დაინახა საფრთხე რომ ეს რაღაცა ცუდია და აი თორე იმ კანონის შემოგდება ალბათ ისე უნდათ მაგრამ რაღა მაინც და მაინც იმდოს ხო შეეძლო ცოტა გვიან გაეკეთებინა მაგრამ არა აი ჩაგვიშხაბა სპეციალურად ეს მაშინ სპეციალურად გააკეთა აი დარწმუნებული ვარ თორე ეს განწყობა არ იყო სამაგისო ისე საყვედურობენ ჩვენ რო თითქოს ჩვენ ვცემეთ ხალხი ქუჩაში ჩვენ წიხლები ჩვენ ჩავწიხლეთ რა ვიცი ხალხი ჩვენ დავიჭირეთ ხო ხა ხელისუფლებამ გააკეთა ეს და მე გახდა იძულებული ეს ფეხბურთელები რომ ნახეს რომ ხელისუფლება ცემს დედაუტირა ზეიმი ჩააშხამა ხალხს და 10 კაცი წიხლებით შედგა სპეცრაზმელი მე გახდა იძულებული რომ პოლიტიკური ისინი პოსტები ეწერათ ხო ამათ გახადეს იძულებული და ჩვენ გვეუბნებიან რომ რატორებთ პოლიტიკაში იმედს არ უყურებ ეთყობა იმიტომ რომ იქ პირიქითა იქ ხალხი ცემს პოლიციას ესე იგი თან ცოტა დადიან თან პოლიციას ცემენ იქ შენობები გადაწვეს რუსთაველი გეგონება კიტოვანი იოსელიანი იყოს ეს ხალხი რა ისე იძახიან რუსთაველი გადაწვეს სადნახეს ეს გადამწვევი რუსთაველი ერთი მეც მანახო რა დღეს ასე არა და ყოველდღიურად ეს ლაპარაკია ყოველდღე რომ აქ ეს ხალხი აგრესიული მასა საწყალ პოლიციელს ურტყამს შეურაცხყოფას აყენებს რაღაცა და ნუ რაკრან ახლა ამათაც იჭერენ ხანდახან ისე და კიდე მცირე იმას აძლევენ პატიმრობის მცირე ვადასტორი აბა შენგენახა მიშაზოს გაებედათ ამდენი და აი ესეთი ლაპარაკი მიდის სულ ყოველდღე და აი მიდის ძალიან ძლიერი ეს უკვე ტვინის გამორეცხვა და ყველა ხო არ არის იმ რუსთაველზე და უშუალოდ არ ესწრება წარმოიდგინე სადღაც რეგიონში ხარ ჩართული გაქვს იმედი და ეს შტაბეჭდილება გჯობა რომ ვიღაცა გიჟები გარბიან რუსთაველზე და ცემენ პოლიციელებს აგინებენ ხალხს ნერვებს უშლიან იქა ქუჩას კეტავენ ტყუილ უბრალოდ და ასე შემდეგ არაფრის გამო სპორტსმენებსაც აგინებენ და ასე შემდეგ ასე შტაბეჭდილება დაგჭება მარტო იმას რომ უყურო აი სხვა შტაბეჭდილებას ვერ გამოიტანდა ხა პლუს კიდე იქ გავა მე გამგებელი ეტყვის იგივეს მე რაღაც ვიღაცა იმის რაღაცა შოპოს მოპოსოს ვიღაცა ტენდერებს იგებს ის ეტყვის იგივეს და აი ესე მინდის ამ ხალხის დამუშავება ამიტომ აქ მე მგონი ოპოზიციურად განწყობილ საზოგადოებასაც სერიოზული სამუშაო აქვს ამ კონტრპროპაგანდის სახით რომელიც არა და არ დაადგა საშველი იმიტომ რომ
მაინც ჩემი აზრით ეს წინააღმდეგობის მოძრაობა რაც არის დღეს ჩვენ და პროტესტი და დიდია ეს პროტესტი და დიდია საპროტესტო განწყობა რომ იტყვიან ფიზიკურად გძრობ ამას ქუჩებში რომ დავდივარ თუ დავაკვირდები ამას მიხედვა უნდა ორგანიზება უნდა თუ დავაკვირდები ნაკრების წაღმასვლა კი ხა გასაგებია რომ სპორტული მიზეზები უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პოლიტიკური მაგრამ დაიწყო დაემთხვა იმ პერიოდს როცა იმ 4 ფეხბურთელმა კლიპში მიიღო მონაწილეობა ანუ მე გუშინ მაგალითად ერთ-ერთი სპორტული ჟურნალისტი ამბობდა რომ მისი ინფორმაციით ნაკრებშიც გაყოფილი არის უკვე ამის გამო რომ იქაც ბევრს არ მოეწონა რომ ხა მე მეუბნები რომ პოლიტიკაზე არაფერი დაწერო და შენ გარბი ხარ კლიპში იღებ მონაწილეობა იქაც ბევრს არ მოეწონა და მე წარმომიდგენია ხა ამ 4-ის გარდა ხო სხვების მონაწილეობაც ენდომებოდან რა ზეწოლა იქნებოდა იმ ფეხბურთელებზე რომ შენც მიიღე ოცნების კლიპში მონაწილეობა ხა კვარაზე იქნებოდა პირველ რიგში შეწოლა და კვარას ამის გამო ეკუთვნის მადლობა რომ უარი თქვა და ეს ნაბიჯი არ გადადგა, მაგრამ ხო იქნებოდა ყველაზე ზეწოლა და გარწმუნებული ვარ ამის მერე გაუქრათ ამ ბიჭებს სანიოლი რო იძახის რომ ის აღარ აქვს ერთიანობა და ჟინი აღარ აქვს. ხო რა თქმა უნდა ხა ეს სწორედ ამ ხელისუფლების ზეწოლის დამსახურება იქნებოდა. პოლიტიკურ შეხედულებების სხვადასხვაობა ფეხბურთელებში ბუნებრივია და ვერ იქნება ყველა ერთ ჯგუფს ხა იქაც ხო? ეს თავისთავად პრობლემა კი არ არის, იმიტომ რომ თან ახალგაზრდები არიან, ახალგაზრდების საერთოდ პოლიტიკური პრეფერენციები არ არის ხოლმე ისე მნიშვნელოვანი, როგორც სხვა რაღაცეები. მაგალითად იგივე ეს გუნდური სულისკვეთება თამაში და ასეც იყო და ხელისუფლებამ გააღრმავა ეს პოლიტიკურ განსხვავებას და პოლიტიკურ პრეფერენციას მიანიჭა მეტი მნიშვნელობა და თვითონ შეიტანა ეს განხეთქილების ეს ვაჟა ის სწორად თქვი აი ამ კლიპებით ამით აი თორ დაინახეს რომ საფრთხეა მათთვის ეს საფრთხეა ეს ერთიანობა ეს რაღაც საყოველთაო სიყვარული არა უნდა დავიზაფროთ მაინც და მაინც უნდა ვიყოთ ყველა ერთმანეთზე გადაკიდებული და ამ შემთხვევაში არის ბიძინა ერთადერთი და განუმეორებელი მართველი. სხვანაირად არ გამოდის აქ ქვეყანაში მართველობა და თუ ეხლა ამას ვერ შევატყობ, დავიცი და თუ იმასაც ვერ მივხვდებით კიდევ ისე ვინც უნდა მივხვდეთ, რომ ამას უჭირდება სერიოზული დაპირისპირება, ჯერ გააზრება, მერე იმის გააზრება, რომ როგორ მოუაროთ ამ საქმეს. რა უყუროთ ამას და როგორ დაუპირისპიროთ ამ პროპაგანდას. ისე მე მგონი არ ვიცი საით წავა, იმიტომ რომ მე ერთ არა მაქვს არ ვარ დარწმუნებული რომ ამ ხელისუფლებაში ან თვითონ ბიძინა ივანიშვილს ან მის გარშემო ვინც არის კარგად კონდეს გაცნობიერებული საით მიერეკებიან ამ ქვეყანას ყველაფერს თავი დავანებოთ და ერთს ვიტყვი მარტო თუნდაც ის ციფრები რო ავიღოთ საორიენტაციოდ რაც არჩევნებში დაიდო და ჩვენ კარგად ვიცით რომ ის არ არის რეალური თანაფარდობა თქვა 54-54-ზე ხო 44 იყო ოპოზიციის პროცენტი მგონი ჯამში და 54-16 ხელისუფლების. ესეც რომ მივიღოთ მოცემულობა, თუმცა ეს ასე არ არის, ხელისუფლებას ბევრად ნაკლები აქვს. 54-ზე დარწმუნებული ვარ რეალურად. მაგრამ თუნდაც ასე იყოს, ბიჭო 44% ცოტაა. ცოტაა მოსახლეობის 44-800,000 ადამიანი, რომელიც ოპოზიციის ხმას მიწევენ, ვინ არიან? ეს საქართველოში მცხოვრებ ადამიანებზეა თან ლაპარაკი. ეს ცოტა გა ნახევარი ქვეყანაა პრაქტიკულად. და ნახევარ ქვეყანას შენ რო დეჰუმანიზებას უკეთებ, იგნორირებას, აბსოლუტურად არაფერ დაარაგდები და ეძახი უსამშობლოს და რა ვიცი მე ყველანაირ რაღაც სიბილწეს და რაღაც დაძირულობას მიაწერ. ეს რა არის საერთოდ? ეს არ არის პირდაპირ აი მტრობა საკუთარი ქვეყნის წინაშე, როცა შენ უპირისპირებ შენ მოქალაქეებს ერთმანეთს, თან პლუს თვითონ არა აქვს ეს მხარდაჭერა ამ ხელა. მართლა 54% კი არ უჭერს ამათ მხარს ეხლა. ეს ხო ვიცით ყველა რომ დიდი ამის ნახევარი იყოს. მაგრამ რამდენიც გინდა იმდენი იყოს, რა უფლება აქვს ვინმეს და როგორი აი ის უნდა იყოს ქვეყანისთვის, აი როგორ ფეხებზე უნდა გეკიდოს მართლა ყველაფერი, გარდა შენი საკუთარი პიროვნული ძალაუფლებისა, რომ აი ასეთ რაღაცას წახვიდები. ამას ოჯახები გახლიჩეს, ოჯახები. ხო და ოჯახებში ხალხი ისეთი პოლარიზაცია შემოიტანეს ამ დაპირისპირებით რუსეთთან რუსული კანონიდან მოყოლებული, რომ ოჯახები არის ერთმანეთში, ოჯახის წევრები. რამდენიც კიდე განსაკუთრებით უბრალოდ თაობა უმცროს თუ ეხა გუნდი და ასე შემდეგ. მოკლედ ჩვენ გვაქვს რეკლამა და რეკლამის შემდეგ არანაკლებ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. ეს არის უკრაინის სამშვიდობო გეგმა. ტრამპმა კიდევ ერთხელ დაიწყო საუბარი რაღაც მშვიდობის იძულებაზე უკრაინისთვის და არც თუ ისე სასიამოვნო სამშვიდობო გეგმა შესთავაზეს უკრაინელებს. ამაზე ვისაუბრეთ. ჩვენ შემოგვიერთება სტუმარი გიორგი კობერიძე და საინტერესო საუბარი გვექნება უკრაინის ომთან დაკავშირებით.
უკრაინის თემაზე, როგორც ცნობილი ხდება, სხვადასხვა წყაროებიდან და უკვე უკრაინაც ადასტურებს, რომ მათ მიიღეს ახალი სამშვიდობო გემის პროექტი ამერიკისგან და ბევრია როგორც ამბობს, ეს პროექტი არც თუ ისე სახარბიელო არის უკრაინისთვის საუბარია ტერიტორიულ დათმობაზე, ჯარის შემცირებაზე, ნატოზე უარის თქმაზე და უკვე ევროპაშიც ბევრმა შეაფასა ეს ფაქტობრივ კაპიტულაცია, თუმცა როიტერსი წერს, რომ სამშვიდობო შეთანხმებაზე უკრაინის იძულებისთვის აშშ-ს სადაზვერვო მონაცემებზე იარაღის მიწოდებების შეწყვეტით იმუქრება. წერს როიტერსი აშშ უკრაინისთვის სადაზვერვო ინფორმაციის გაზიარების და იარაღის მიწოდებების შეწყვეტით დაიმუქრა, რათა აიძულოს ის დაეთანხმოს აშშ-ს მედიაციით შექმნილი სამშვიდობო გეგმის ჩარჩოზეო. ნათქვამია, წყაროება, რომელმაც ანონიმურად დარჩენა ამჯობინეს, აღნიშნეს, რომ კიევი ვაშინგტონის მხრიდან უფრო დიდი ზეწოლის ქვეშ იმყოფება, ვიდრე ნებისმიერი წინა სამშვიდობო მოლაპარაკებების დროს და აშშ-ს სურს, რომ უკრაინას შეთანხმების ჩარჩოს 27 ნოემბრამდე მოაწეროს ხელიო, მათ სურთ, რომ ომი გააჩერონ და სურთ, რომ უკრაინამ გადაიხადოს ფასიო, განაცხადა ერთ-ერთმა წყარომ. გიორგი კობერიძე, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ჩაგვერთვება, რომელიც ხშირად წერს ხოლმე უკრაინის თემაზე, მივესალმებით. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მოგესალმებით, გამარჯობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და თქვენ რო გითხრათ, ამ დროისთვის რა არის ცნობილი ამ სამშვიდობო გეგმის შესახებ? რო უთხრათ ჩვენს რადიო მსმენელებს და მაყურებლებს. ხო, ეს არის ის შეთანხმების ესე ვთქვათ, არსებული დოკუმენტი, რომელზეც უკრაინა ხელს ვერ მოაწერს და არ მოაწერს, ეს გამორიცხული ამბავია, რადგანაც ის თავის თავში გულისხმობს მსხვერპლის ან უკრაინის დასჯას და არა აგრესორის დასჯას. და თუ კი ეს შეთანხმება მსგავსი შეთანხმება, საერთოდ ამერიკის ესე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან იყო მართლაც დაწერილი, ეს როგორც მინიმუმ აგრესიულ რეჟიმებს, როგორიც არის არა მხოლოდ რუსეთი, არამედ აშშ-ის მთავარი მოწინააღმდეგე ჩინეთი იქნება მისთვის წამახალისებელი, რადგან აგრესორი არა მხოლოდ წახალისებული ხდება და არა მხოლოდ ტერიტორიებს იღებს ის ამ შეთანხმებით, არამედ მის მიერ ჩადენილი ყველა დანაშაული, ვიმეორებ, ყველა დანაშაული ხდება ამნისტიის ქვეშ, შესაბამისად, მას არ მოუწევს ამ დანაშაულზე პასუხისგება და მეტიც, ის არსებული საერთაშორისო სამართლებრივი წესრიგი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ შეიქმნა და კრძალავდა აგრესიულ დაპყრობით ომებს, უბრალოდ ქრება და არა მხოლოდ ქრება, არამედ თავად ნატო, რომელიც ცივი ომის თავარი პირმშუა, ის იღებს ვალდებულებას, რომ აღარ გაფართოვდეს. ამ შემთხვევაში ეს არის საბოლოო ჯამში საკუთარი თავის დადანაშაულება უშუალოდ მსხვერპლის მხრიდან და ასევე დასავლური ცივილიზაციის მეორე სვეტის, ამ შემთხვევაში პირველი სვეტი არის ევროპა და მეორე სვეტის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან უზარმაზარი რეპუტაციული თვითზიანი და ეს რეპუტაციული თვითზიანი უკვე დამდგარია. რაც არ უნდა მოხდეს რუსეთმა ამ მიზანს მიაღწია. რუსეთის მიზანი არ იყო მხოლოდ უკრაინის გაჩოქება. მისი ერთ-ერთი მთავარი თვითმიზანი ყოველთვის იყო არსებული საერთაშორისო წესრიგის და სამართლებრივი წესრიგის სრული ჩამოშლა. სადაც დაპყრობითი ომები გახდებოდა ჩვეულებრივი ამბავი. ანუ ჩვენ თავად ჩათვალეთ თქვენ, რომ მსხვერპლს უწევს დემილიტარიზაცია. მსხვერპლს უწევს უარის თქმა საკუთარ ტერიტორიებზე, ფაქტობრივად ეს ფაქტობრივი უარის თქმა კარგად გვესმის, რომ სინამდვილეში და დე იურეს წინაპირობაა რა, ანუ სამართლებრივი აღიარების წინაპირობაა. რაც ყველაზე მთავარია, ის მას უწევს ისეთი რაღაცის გაზიარება რუსეთთან, რამდენად ცოტა ისე არ ნაშღერდეს სასაცილოდ, როგორიც არის ზაპორიჟიეს ენერგოდარის ატომური ელექტროსადგურის არსებული რესურსი. ანუ გამოდის, რომ საკუთარ ტერიტორიაზე, საკუთარი მიღწევების, საკუთარი ქვეყნის გაზიარება უწევს უკრაინის კაპიტულაციის წინაპირობაა და ერთად დავამატებდი, ის არსებული მუხლობრივი ჩადება, რომელიც გულისხმობს, რომ 100 დღეში უკრაინაში უნდა ჩატარდეს არჩევნები და ასე შემდეგ, გულისხმობს, რომ რუსეთისთვის ეს იქნება სრულმასშტაბიანი თავისუფალი მოქმედების სივრცე უკრაინის შიდა პოლიტიკაში, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან რთულია მან დადოს ახლა ის შედეგი, რომ რუსები მოიყვანოს 100 დღეში. მაგრამ ეს იმის სამფუძველი იქნება, რომ შექმნას ქაოსი ამ ქვეყანაში პოლიტიკური და კიდევ ერთი რამ, რაც ასევე უნდა აღინიშნოს, არის ის, რომ უკრაინის შიგნით არსებობს ცალკეული მიმდინარეობები, ცალკეული ხედვები და ასე შემდეგ. და რუსეთისთვის აუცილებელი კი არ არის მაინც და მაინც პრორუსული ხელისუფლება მოვიდეს. არა, მისთვის აუცილებელი არის იყოს ქაოსი უკრაინაში ამ ომის შემდეგ. იმგვარი ქაოსი, რომ მან მართლა დასავლეთისგან რაცაველთან ამ ინტეგრაცია, რასაც იქ მუხტში წერია, რომ ევროკავშირთან ურთიერთობის და წარმოების უფლება აქვს და ასე შემდეგ. მართლა ეგ კი არ იქნება. არამედ უბრალოდ იმის დრო აღარ უნდა ქონდეს უკრაინას, რომ ელემენტარულად მოიფხანოს და მართლაც იფიქროს მის სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებას. გასაგებია და აი პრინციპში თქვენი აზრით რა აი ევროპის ქვეყნების პოზიცია რა უნდა იყოს აქ და უკრაინის პოზიცია გასაგებია არ აწერს ხელს, მაგრამ
პრინციპში რეაქცია ზელენსკი რო განვიხილავთ. რეაქცია არის თავშეკავებული, ბევრად უფრო თავშეკავებულია, ვიდრე ადრე იყო ხოლმე, როცა ჟღამდებოდა რაღაცა გეგმები და ეს ტაქტიკა არის თუ გაპირობებულია უფრო იმ ძიმე სიტუაციით, რა სიტუაციაც ახლა უკრაინაშია, თუნდაც იმ კორუფციულ სკანდალთან დაკავშირებით. ხო, მოდი ავიღოთ თავად ფაქტი, როგორი პოლიტიკოსი არის დონალდ ტრამპი. დონალდ ტრამპი ყველაფერზე ომავს თავისი პერსონალური ხედვით. მას პირზე აკერია მუდმივად ის ფრაზა, რომ პუტინი მისი მეგობარია. საერთოდ პოლიტიკაში, საერთაშორისო პოლიტიკაში, ლორდმა პალმერსტონმა, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა თავის დროზე ძალიან სწორი ფრაზა თქვა, რომ ბრიტანეთს არ ყავს მუდმივი მტრები და ბრიტანეთს არ ყავს მუდმივი მეგობრები, არამედ ბრიტანეთს აქვს მუდმივი ინტერესები. რადგან დონალდ ტრამპს ეს დაუწყებული აქვს. რატომღაც რა გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ ის სტანდარტულად არ არის საერთაშორისო ურთიერთობების პოლიტიკოსი, ის სტანდარტულად არის ქარიზმატული შოუმენი, მაგრამ და მას კარგად გამოსდის ეს თქვა შიდა შოუმენობა, შიდა პოლიტიკის შოუმენობა, თან ისეთ კაპიტალისტურ ამერიკაში, როგორცაც ახლანდელ რეალობაში ვხედავთ, მაგრამ დონალდ ტრამპი არ არის არც რეიგანი, დონალდ ტრამპი არ არის არც რიჩარდ ნიქსონი, რომელსაც საგარეო პოლიტიკას სხვადასხვა შორის კარგად ესმოდა შიდა პოლიტიკისგან განსხვავებით. მაგრამ დონალდ ტრამპი არის ის რაც არის. მას უყვარს საკუთარი პოლიტიკის წარმოება ძალიან საკუთარი პერსონალური პრიზმით. ამიტომაც მას არ უყვარს თორსა არ აქებენ. მას არ უყვარს თორსა მასეც ვლაპარაკობენ და ევროპამ ეს კარგად ისწავლა. ამიტომაც მოსალოდნელი იყო ევროპის მხრიდან ესეთი რა მშრალი ფრაზები, ისო არ გააღიზიანონ, ჯერ კიდევ სჭირდებათ ამერიკა პირველ სვეტს, ესე ვთქვათ, დასავლური ცივილიზაციის, ჯერ კიდევ არ არის ევროპამსაც სრულად იყოს დამოუკიდებლად მილიტარიზებული ცივი ომის შემდეგ. ამიტომაც გასაგებია მათი მხრიდან ეს დამოკიდებულება. ახლა წარმოუდგენელი იქნებოდა ევროპის მხრიდან ძალიან ღიად დაპირისპირება ამერიკასთან, მაგრამ ის უკვე ითქვა, რომ ეს კაპიტულაცია, ეს არ არის ხელშეკრულება, რომელზეც ხელის მოწერა შეიძლება, ეს უკვე ითქვა, რომ ეს კაპიტულაციაა და ეს არ არის გეგმა, რომელიც მშვიდობას მოიტანს. ეს არის გეგმა, რომელიც რუსეთს მისცემს დროს, რომლის შედეგად ის აუცილებლად განაახლებს საბრძოლო მოქმედებებს უკრაინის ტერიტორიაზე, ეს ერთი, და მეორე ის აუცილებლად მიმართავს იმას, რაც მას ყველაზე კარგად გამოსდის. და ნურავის გონი და ნურავის აკერია პირზე, რომ რუსეთს ყველაზე მაგრა ომი გამოსდის. არა, კონვენციურ ომზე მაქვს საუბარი, არამედ რუსეთს ყველაზე მაგრა გამოსდის დივერსია, საბოტაჟი და ჰიბრიდული ომი. აი, ეგ რუსეთს ყველაზე კარგად გამოსდის და მაგით მართლა შეუძლია დასავლური ცივილიზაციის დაშოქება, თუ კი მას ექნება თავისუფალი დრო და არჩევანი. მით უმეტეს რომ რუსეთი ახლა არის მომართული სწორედ ამ ასპარეზზე და რუსეთს შეუძლია ევროპის შიგნით ახლავე ჩამოგითვალოთ რამდენი კონფლიქტის უცებ ჰიბრიდული წესებით გაჩაღება და გამძვირვალება, მათ შორის ბოსნია ნახმძეზის, კოსოვო ნახმძეზის, ჩვენ ვიცით რუმინეთ-უნგრული დაპირისპირების შესახებ, ჩვენ ვიცით მოლდოვაში დნესტრისპირეთი, გაგაუზია, ჩვენ ვიცით რომ რიგაში, სადაც ბალტიისპირეთის ეს თავარი ქვეყანა ლატვიის, ხო, ლატვიაზე 10,000 რუსი მოსახლე ცხოვრობს. ამიტომაც ნათელია რომ თუ კი რუსეთს ამის საშუალება მიეცა, ის არა მხოლოდ ბელარუსს თან თქავს და არა მხოლოდ საქართველოს წაუყენებს ულტიმატუმებს ტერიტორიებისა და არა მარტო მის ტერიტორიების შესახებ, არამედ ღიად გადავოის აგრესიაზე ამ რიგი ქვეყნების მიმართებით და შეძლებს დივერსიებისა და ქაოსით ევროპის რეალურ დაჩოქებას, რაც ესმის რომ ძალიან ბევრი პრორუსი გუნდა, მაგრამ ეგ ევროპასაც ძალიან კარგად ესმის. რა უნდა მოიმოქმედოს ამ სიტუაციაში აი ზელენსკიმ და უკრაინამ მაგალითად აი როგორც ახლა წავიკითხე როიტერის განცხადება უფროსურად ინფორმაცია ზელენსკიზე დიდი ზეწოლაა ემუქრებიან რომ სადაზვერო ინფორმაციას არ მოგაწვდით ემუქრებიან რომ იარაღს აღარ მოგაწვდით პლუს აქ ფრონტის ხაზზე პესკომა თქვა რომ ზელენსკის არ აქვს დიდი არჩევანის საშუალება შევიწროვდა, იმიტომ რომ ჩვენ ფრონტის ხაზზე წარმატებებს გამივცეთ, იქ პაკროვსკი ავიღეთ, ასე შემდეგ და შესაბამისად, არ არის მარტივი არჩევანის წინაშე არ დგას, ასე ვთქვათ, ზელენსკი. ხო, რუსები იმასაც ამბობენ, რომ გერასიმოვმა აღნიშნა, რომ მან დაიკავა კუპიანსკი, არა და კარგად ჩანს, რომ კუპიანსკის ცენტრი ისე უკრაინელთა ხელშია და ბრძოლა მიმდინარეობს. რუსები ამბობენ, რომ პოკროვსკი დაიკავეს და მხოლოდ ერთადერთი კადრი, რაც გაავრცელეს, პოკროვსკის სამხრეთ უბნის შესასვლელი უკავიათ მათ. ამიტომაც რეალურად ისინი რასაც ამბობენ, ერთი არის რას ამბობენ და რა არის რეალურად ფრონტის ხაზზე. ფრონტის ხაზი არის ის, რომ პოკროვსკი იგივე ქალაქის 100,000 კაციც არ იყო, 100,000 ადამიანიც არ ცხოვრობდა ომამდე და რუსეთმა უკვე ეს ამერიკის დაზვერვის მონაცემებზე დაყრდნობით რუსეთმა უკვე 120,000 კაცი დაკარგა პოკროვსკისათვის და კვირის განმავლობაში კარგავს 7,000. ეს თავად ამერიკის სახელმწიფოს სამდივნო მარკო რუბიომ დაზვერვაზე დაყრდნობით გაავრცელა. კვირაში კარგავს 7,000 ადამიანს. ამიტომაც რა წარმატებაზეა საუბარი? აქ მართლა პოკროვსკით კი არ განისაზღვრება მთელი უკრაინის ამბავი. ერთმა როდესაც ბრიტანელმა გენერალმა თქვა რომ მართლა ლოკოკინიას რომ დაეწყო მოძრაობა 2022 წლის თებერვალში დღეს პოლონეთის დედაქალაქამდე იქნებოდა მისულიო
შეხედეთ რა, მე-4 წელი. ხალხო, საბჭოთა კავშირმა 4 წელიწადში ნაცისტური გერმანია დაამარცხა. კი, დასავლეთის დახმარებით, მაგრამ დაამარცხა, ხო? დღე 4 წელია და უკრაინის ისევ აღმოსავლეთით მიმდინარეობს დონეცკის ოლქი ვერ აუღია რუსეთს. ანუ ჩვენ თუ ლაპარაკობთ რომ პოკროვსკი დაეცემა და მირნოჰრაჰი დაეცემა, კი უეჭვენ მაღალი ალბათობით ამ ქალაქებს ვერ შეინარჩუნებს უკრაინა, მაგრამ ეგ აი უკრაინის ომის დამთავრებას არ ნიშნავს. რუსები ომის დასაწყისში კიევის გარეუბნებში იყვნენ, ხომ ისულებ ესო ჩვენ გვახსოვს დარნიცას რაიონში შეტაკებები მიმდინარეობდა. თავს ხარ ობოლონის რაიონამდე მიაღწიეს, მაგრამ ეს რამე შეცვა, ომი მოიგო, ომი დამთავრდა. ამიტომაც ეს პესკოვის განცხადება ახლა რა თქმა უნდა ლოგიკურია რომ ასე იქნება, მაგრამ მოდი ესე შევხედოთ რა. სულ რომ ზელენსკიმ რაც გამორიცხულია, გეტყვით რომ ამას ვერავინ ხელს ვერ მოაწერს უკრაინიდან, მაგრამ რომ გადაწყვიტოს ხელის მოწერა, მაღალი ალბათობით პრეზიდენტი ვეღარ დარჩება, იმიტომ რომ ხალხი ამას არ დაუჭერს. სამხედრო ძალები, სამხედრო ოფიცრობა, რომელიც უკრაინაში სამწუხარო ფაქტს გეუბნებით, ახლა რაც გეუბნებით, მაგრამ უკრაინაში საშუალო რანგის, საშუალო და საშუალო მაღალი რანგის ოფიცრობა უფრო პროფესიონალი და შესაბამისად უფრო კაცრია, ვიდრე მაღალი რანგის ოფიცრობა, ძალიან მაღალი რანგის ოფიცრობა, მაგრამ იმდენად კაცრია, რომ ისინი ამ ბრძანებას არ შეასრულებენ. ზელენსკი კი არა. სურო ეს რომელიმე უკრაინელი მაზეპა ჰეტმანი ადგეს და თქვას რომ აი მაზეპამ რო თქვას რომ აი ზაპოროჟიეს სეჩის მთავარი ლიდერი იყო რომ ხელი მოაწერეთო იმასაც არ შეიძლება ეს არ არის მშვიდობის ხელშეკრულება სწორედ უნდა გავიგოთ ჩვენ ეს არის კაპიტულაცია და კაპიტულაციას ხელის მოწერის ნებისმიერი მცდელობა იქნება სახელმწიფო ხალხი ხალხს რაც ამბობენ ხალხს უნდა მშვიდობა უკრაინაში მაგრამ ეს მშვიდობა არ არის მეორე ეს არის ის გადავადებული უკრაინის სიკვდილის ქრონიკა, რაც შემდგომ მოიტანს შიდა ქაოსს, დაპირისპირებას და შემდგომ რუსეთისგან აგრესიის გაგრძელებას და მოდი ერთიც ვთქვათ. ამ შეთანხმების მიხედვით, შეთანხმების მუხლობრივი მიხედვით, რომელსაც უკრაინა ხელს არ მოაწყობს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ შეთანხმების წერია ეგეთი რაღაცა, რომ დამუსტავი რაღაც წერია, რომ თუ რუსეთი გადაწყვეტსო მდგრად აწარმოებს მდგრად შეტევას უკრაინასეო მაშინო დასავლეთმა შეიძლებაო წერია ეს გარკვეული შეიძლება წერია ეს may include ინგლისურად ესე წერია ამ შეთანხმებაში რა შემოხმებში შეიძლება მიმართოს უსაფრთხოების დახმარების ღონისძიებებსო დიპლომატიურ ღონისძიებებსო და სამხედრო დახმარებასო უკრაინისთან მიო ანუ ის გარანტია არ გამოდის მეტი ნებისმიერ ძალას ნატოს აკეთებს მაგრამ ეგ რა ეგ ყველანაირი განთავსება უკრაინის უსაფრთხოებას არ გულისხმობს შეთანხმების მუხლებში გარკვევით წერია რომ რუსეთი ითხოვს და ამერიკის ხარის წარდგენილია მაგრამ გასაგებია რომ ეს რუსული ინტერესების ვითკოფი არ წარმოადგენს მაინც და მაინც ამერიკას ეს მოგვესმოდეს ხო ის მაინც და მაინც ობიექტური მსაჯული არ არის მისი წარმომავლობას თუ ჩახედავთ ვითკოფი წარმოშობით რუსიც არის ამიტომაც ელემენტარულ გიჩევთ Google-ის search-ი გამოიყენოს ნებისმიერ მომსმენელმა თუ ბიჭემი არ შეერა შესაბამისად რამ შეთანხმებაში რაც გარკვევით წერია ეს არის რომ უკრაინას არ უნდა კონდეს საკუთარ ტერიტორიაზე უცხო ძალის განთავსების უფლება ანუ ჯარი უნდა გაანახევროს ნატოში არ უნდა შევიდეს და ნუ ტერიტორიები უნდა დათმოს რაც ნუ მართლა ეხა ეგ არ არის ყველაფერი კიდევ ერთი საინტერესო საკითხია მაგრამ რაღაც ნაწილია კი მართალია მაგ ყველაფრის რა მაგრამ ამ დათმობების გარდა კიდევ ერთი რაღაცა თუ კი უკრაინამ მიიტანა იერიში თუნდაც საკუთარ დე-იურე ტერიტორიაზე რუსულ პოზიციებზე ამ შემთხვევაში მას ყველა გარანტია გარკება და რუსეთი რომელიც არის ჯადოქარი მართლა ამ დეზინფორმაციისა და ცრუ ეგ ეწოდებული ესე ვთქვათ ყალბი დროშის ყალბი რაც ფელს ფლეგ დასაც ეწოდება ხო ყალბი დროშის ოპერაციების როდესაც თავს გაჩვენებს თვითონ თერი დამესხაო რა უნდა რუსეთ შეუძლია დაბომბოს ნებისმიერი ქალაქი და თქოს რომ ხო უკრაინამ დაბომბა რა ესეთ რამე არ გაუკეთებია და საკუთარი სახლები არ აუფეთქებია პუტინს მოსკოვში და რიაზანში ჩეჩნეთის ომის წინ თუ რა რა ეგ ცნობილი ფაქტია მაგის გამო არ მოკლეს ლიტვინენკო რომელმაც ეგ თავად გაიტანა ეგ ინფორმაცია რუსმა აგენტმა რომელმაც თქვა რომ ხო და რიაზანში უშიშროების აგენტები არ დაიჭირეს თავად რომლებიც საკუთარ ხალხს აფეთქებდნენ რომ ერთ ჩეჩნეთში ომი დაეწყო ამიტომაც ეგ რაზეა ლაპარაკი ხო რაზე ვლაპარაკობ ჩვენ ეს არის კაპიტულანტური და მე ღიად შემიძლია თქვა ხა ეს ამბავი რომ ძალიან სამწუხაროა მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატები დღეს ამისდევს იმ იზოლაციონისტურ პოლიტიკას, რომელიც მას ფოკუსირებულია ეს ოკეანია, ჩინეთი და ამერიკის კონტინენტზე, ამერიკების კონტინენტზე, მონროს დოქტრინას მისდევს ის, რომელიც ამბობს, რომ აი თავარი არის მართლაც ამერიკის კონტინენტი და ამასთან მას ჯერა ეგეთი რაღაცის, ტრამპს გასაგებია, მას დიდი გამოცდილება არ აქვს და ის ოჯახის წევრები ძალიან ასე არიან დაკავშირებული ანტიუკრაინულ განწყობებით, მათ შორის დონალდ ტრამპ ჯუნიორი, რომელსაც ძალიან უჯერებს საკუთარი მამა, შვილი, მამა
ურთიერთობა, ის ღიად ლანძღავდა უკრაინას და ამბობდა, რომ უკრაინა საშინელი ქვეყანა იყო და მოდი ესე ვთქვათ, მას ჯერა საუბარი მაქვს ტრამპზე. ტრამპს ჯერა, რომ რუსეთი დაუდგება ჩინეთის წინააღმდეგ ამერიკას გვერდში. რაც ის როგორი აბსურდია, რო შეხედოთ, რომ ჩინეთიდან, ანუ ჩინური ნავიდან რუსეთი იმიტომ არ გადმოვა, რომ იცის, რომ ეს ნავი მუშაობს დასავლეთის წინააღმდეგ. რუსეთის სულელი არ არის, ანუ განსხვავებით დონალდ ტრამპისგან, თუკი ჩვენ შევადარებთ დონალდ ტრამპის საგარეო პოლიტიკასა და რუსეთის საგარეო პოლიტიკას, ისა და დონალდ ტრამპს, პუტინი გამოდის მასთან შედარებით გიგანტი. დონალდ ტრამპი ჯუჯაც არ არის მასთან შედარებით, აი ამ გეოპოლიტიკურ კონტექსტში, იმიტომ რომ პუტინმა ეს ყველაფერი კარგად პუტინმა იცის და ახლა გამოვა პუტინი რამდენიმე დღეში ან საათში გამოვა და ითქვის რომ შვენიერთ ჩვენ განვიხილავთ ამ წინააღმდეგობას, რადგან ჩვენ არ გამორისხავთ, არა და გუშინ ამბობდა რომ უნდა ჩვენ მიერ დასახული ყველა ოპერაციის მიზანს, გუშინ ახლა ამას ამბობდა, ეხლაც ამას იმეორებს, სინამდვილეში მისი მიზანი კიევის აღება და უკრაინის სახელმწიფოებრივი ჩამოშლა, მაგრამ ამასთან დღეს გამოვა ის ახალ გამოვაზე გამოვა უეჭველი და იტყვის ამას რომ ისიც ჩვენ მოგწონსო ეს გეგმა განვიხილავთ ამ გეგმასო და შეეცდება უკრაინა წარმოადგენს როგორც მშვიდობის არ მოსურნეთ და მე დონალდ ტრამპის პოლიტიკ მხარდამჭერები გამორედა აი ხედავთ უკრაინას არ უნდა მშვიდობა თორე აგერ რუსეთი მშვიდობას თავაზობთ თორე ეს მშვიდობა გასაგებია სამწუხაროდ დრო ამოგვეწურა გიორგი მადლობა დიდი საინტერესო საუბრისთვის გიორგი კობერიძე იყო ჩვენი სტუმარი ურთიერთობების სპეციალისტი ჩვენ საუბრობდით უკრაინისთვის შეთავაზებულ ახალ სამშვიდობო ახალი ამერიკის ახალი სამშვიდობო გეგმა არის ძველი რუსული გეგმა. კი ბატონო. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა რეზიუმე. მე გეშოვებთ კვირამდე კვირას გადაცემით პოლიტ ქალაქი დაგიბრუნდებით 20 საათზე.